ავტოფაგია ნიშნავს საკუთარი თავის ჭამას. ჩვენს ორგანიზმს აქვს უნარი, რომ ჩვენს უჯრედებში არსებული ნაგავი მოინელოს და გადააქციოს საკვებ ნივთიერებად, ანუ შეჭამოს. ანუ ის ტოქსინები, რაც გროვდება ჩვენს ორგანიზმში, გამოიყენოს სასიკეთოდ. ამას ქვია ავტოფაგია. ავტოფაგია ზოგადად ხდება ყოველთვის ჩვენს ორგანიზმში, მაგრამ რაღაც დონეზე და კონკრეტულ სიტუაციებში ძლიერდება. და ამიტომ გაჩნდა იდეა, რომ თუ გამოვიწვევთ ადამიანში ავტოფაგიას, მაშინ მივიღებთ ბევრ სარგებელს. პირველი, შეგვიძლია შევამციროთ სიმსივნის რისკი. რატო? იმიტომ რომ სიმსივნე ვითარდება, როცა დნმ ზიანდება. დნმ ზიანდება, როცა მიტოქონდრია ჩვენს უჯრედში ზიანდება და ის ისრის ოქსიდანტებს, მოკლედ და ეს ოქსიდანტები აზიანებს დნმ-ს და თუ კი ამ დაზიანებულ მიტოქონდრიას მოვაცილებთ, მაშინ დნმ აღარ დაზიანდება, სიმსივნე აღარ განვითარდება. თუ კი ავტოფაგიას გამოვიწვევთ, ჩვენ შეგვიძლია შევაჩეროთ სიბერე. რატო? იმიტომ რომ სიბერის დროს უჯრედებში დაზიანებული ორგანელები რო არსებობენ, ისინი უჯრედს აზიანებენ, აფერხებენ მის მუშაობას და დაბერება სხვა არაფერი არა, თუ არა ეს დაბერებული უჯრედების დაგროვება, რომელსაც ფუნქცია არ აქვს. და თუ კი ამ უჯრედებს შეაკეთებ და ფუნქციური გახდება, მაშინ სიბერეს შეანელებ, როგორც მინიმუმ. ავტოფაგიას თუ გამოვიწვევთ, შეგვიძლია ცხიმები დავწვათ უკეთესად და წონაში კლებას დავეხმაროთ. რადგან ავტოფაგია ეხმარება ცხიმის წვას. ავტოფაგია ეხმარება, რომ ღვიძლი აღარ იყოს გაცხიმოვნებული და ღვიძლში ლიპიდების და ცხიმების ჩალაგება რო ხდება ხოლმე, რომელიც ღვიძლის გაცხიმოვნებას იწვევს, ეს შევაჩეროთ. ავტოფაგიას შეუძლია დაეხმაროს ინფექციების დროს ადამიანს, მაგალითად, როცა მიკობაქტერია ტუბერკულოზი მაგალითად, აი ტუბერკულოზს რაც იწვევს, ან შიდსის ვირუსი, რომელიც უჯრედში შემოვიდა და უჯრედში არსებობს, მისი უჯრედიდან გაყვანა შეიძლება მოახდინოს, შემოეკვრება გარს და გაიტანს როგორც ნაგავს ამ ბაქტერიებს, ანუ ინფექციებისგან შეიძლება დაგვიცვას, შეიძლება დაგვიცვას გრიპის ვირუსისგანაც. ანუ ავტოფაგია ძალიან იმედის მომცემი მოვლენა, ამისთვის ნობელის პრემიაც მიიღო იაპონელმა მეცნიერმა 2016 წელს, რომელმაც ავტოფაგიის ფიზიოლოგია აღწერა, როგორ ხდება ავტოფაგია, ეგ აღწერა და ამის მერე ძალიან დიდ ჰაიპზე წავიდა მოკლედ ავტოფაგია, ყველა ლაპარაკობს მასზე და როგორ გამოვიწვევთ ავტოფაგია, რა სარგებელი აქვს. აი ამიტომ გეტყვით დღეს დეტალურად და ეს იქნება სინამდვილეში ერთ-ერთი ვიდეო, რომელიც გაგჭირდებათ ავტოფაგიასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი იცოდეთ, რაც ჩვეულებრივ ადამიანს სჭირდება, ну არა მეცნიერს, რა თქმა უნდა, მეცნიერს როცა აინტერესებს ის უფრო ღრმად სწავლობს, მაგრამ ჩვეულებრივ ყოველდღიური მოხმარების დონეზე, რაც შეიძლება რომ ავტოფაგიასთან დაკავშირებით დაგჭირდეთ, ამ ვიდეოში გეტყვით ყველაფერს, როგორ გამოვიწვევთ ავტოფაგია, რა სარგებელი მოაქვს ავტოფაგიას, რა არის ოპტიმალური რისი გაკეთება შეგვიძლია რომ ავტოფაგია ის მდგომარეობა გავაქტიუროთ და როდის არის საშიში ავტოფაგიას აქვს თავისი უარყოფითი მხარეებიც. რაც ვიცით ავტოფაგიაზე ზუსტად, ვიცით რომ ეხმარება ნეიროდეგენერაციული დაავადებების განვითარების რისკის შემცირებას მნიშვნელოვნად. როგორი დაავადებების, როგორც არის ალცჰეიმერის დაავადება, პარკინსონის დაავადება. მაგ დაავადების ძირითადი აზრი არის, რომ უჯრედებში ან უჯრედების გარშემო გროვდება ცილები, რომელიც არ უნდა იყოს იქ, ან ნაგავი, ქალაქში რომ დაგროვდეს ნაგავი, დაახლოებით ესე უჯრედებში გროვდება ნაგავი. ამ ნაგვის გატანში ეხმარება ავტოფაგია და ადამიანს მნიშვნელოვნად უმცირდებათ, თითქმის 50-ან 60%-ით უმცირდებათ ალცჰეიმერის რისკი და თუ ავტოფაგია არ მიმდინარეობს კარგად, კი ძალიან გაზრდილი აქვს ეს რისკი. მეორე რაც ვიცით არის რომ ავტოფაგია იცავს სიმსივნების განვითარებისგან, ამ ოქსიდაციური სტრესისგან იცავს რეალურად მიტოქონდრიებს, რომელიც დაზიანებულ მიტოქონდრიებს მოინელებს ავტოფაგია და აღარ ზიანდება დნმ, ეგ არის აზრი. და
თაგვებში ჩატარდა ეგეთ ცდა, რომ ანუ ავტოფაგიის უნარი გაუთიშეს მოკლედ თაგვებს და 4-ჯერ 5-ჯერ უფრო ხშირად ემართებოდათ მაგათ სიმსივნეები. ამდენად მნიშვნელოვანია და როცა ავტოფაგია მომატებულია კიდე დაახლოებით თითქმის 2-ჯერ უფრო ნაკლებად ემართებოდათ სიმსივნეები. ამიტომ ავტოფაგია სიმსივნის პრევენციისთვის დიდი როლი აქვს. ავტოფაგია აუმჯობესებს მეტაბოლიზმში იგულისხმება ამ შემთხვევაში ინსულინის მგრძნობელობას და დიაბეტის რისკი, ვისაც აქვს ინსულინ რეზისტენტობა, მათთვის ერთ-ერთი საუკეთესოა. ინსულინის მგრძნობელობას აუმჯობესებს, ცხიმებისგან გათავისუფლებას და ლიპიდების დაგროვებისგან უჯრედების გათავისუფლებას ხელს უწყობს. და ნიშნულ კვლევით დადასტურებულია, რომ მაღალი ავტოფაგია 30%-ით ამცირებს ინსულინ რეზისტენტობას, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია, ანუ წამლის დონის მაჩვენებელია რეალურად. ავტოფაგია ასევე ებრძვის ინფექციებს. ინფექციებიდან განსაკუთრებით იმ ინფექციებს ებრძვის, რომელიც უჯრედში შიგნით ბინადრობენ. ამიტომ არის, რომ ტუბერკულოზის ბაქტერიას ან ვირუსებს კარგად რომ გაიტანს მოკლედ ვირუსებს როგორც ნაგავს და ნუ მოინელებს. ეს არის ავტოფაგიის შესაძლებლობა, რაც აკეთებს. ავტოფაგია ასევე დაბერების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს, აი იმ დაბერებულ უჯრედებში, რომელშიც ნაგავი გროვდება. ნაგავში გულისხმობ ტოქსინებს, ცილებს, რომელიც აღარაა საჭირო, დისფუნქციურ ორგანელებს, პატარა ორგანოები აქვს უჯრედებს, რომელიც აღარ ფუნქციონირებს და ესენი რო გროვდება, აი მათ მოინელებს ეს ავტოფაგია და მოაშორებს. კიდე სხვა ნაკლებად შესწავლილი ეფექტებიც აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ესენი რაც ვთქვით, ის არის რაც ყველაზე მეტად ხდება და მეტიც ყველაზე მთავარია, რომ ავტოფაგია ვისაც აქვს გაძლიერებული, მათ ზოგადად უფრო ხანგრძლივი სიცოცხლე აქვთ. მაგალითად, სენტენარიანებს ეძახიან, ქართულად ალბათ ეგრეა, ხო? ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ 100 წელზე მეტ ხანს, მათ ორგანიზმში გაძლიერებული ავტოფაგია. მათ ავტოფაგიის მარკერები აქვთ მომატებული. ანუ ავტოფაგია ეხმარება, რომ სიცოცხლე გაიხანგრძლივოს ადამიანმა. მეტიც ჩატარდა თაგვებზე ცდები და რეპემაისინი, ესე ქვია, ასეთი mTOR-ის ინჰიბიტორი არსებობს, ის არის წამალია, რომელიც ლაბორატორიული წამალია, რომ მისცეს თაგვებს 20%-ით სიცოცხლის ხანგრძლივობა მოემატათ. ანუ 20% მეტხანს იცოცხლეს. ანუ ვიღაცამ თუ იცოცხლა 10, ამათ იცოცხლეს 12. აი ამდენად მეტად მოემატა. ახლა ვთქვათ, რა დროს იმატებს ავტოფაგია? ბუნებრივად ავტოფაგია სულ მიმდინარეობს ჩვენს ორგანიზმში, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევებში არის მომატებული. მაგალითად, როცა ადამიანი შიმშილობს. ამიტომ რომ შიმშილობა ერთ-ერთი მთავარია ხოლმე, რასაც ადამიანები აკეთებენ, მათ შორის სიმსივნეების დროსაც, რომ ანუ იმედით, რომ ეს შიმშილობა დაეხმარებათ. მეორე, როცა ადამიანს აქვს დაბალი ინსულინის დონე, მაშინაც მატულობს. მესამე, როცა ადამიანი ვარჯიშობს. მეოთხე, როცა ადამიანი ჰიპოქსიაშია, ჟანგბადის ნაკლებობა როცა აქვს. მეხუთე, როცა ადამიანს აქვს ინფექციები, ანუ სხვადასხვა დროს იმატებს სტრესული სიტუაციების დროს განსაკუთრებით იმატებს ავტოფაგია. რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს იმას, რომ ადამიანმა ძალით დაიმართოს რამე ინფექცია, რომ ავტოფაგია მოემატოს, ეს არ არის სწორი მიდგომა, მაგრამ ზოგადად ბუნებრივად ასე ხდება. ახლა ადამიანს ექნება კითხვა, რომ როგორ გავზომოთ ავტოფაგია მიმდინარეობს თუ არა ჩემ ორგანიზმში ოპტიმალურად მაგალითად. პირდაპირ გაზომვა შესაძლებელია, მაგრამ ნუ ძვირიანი ტესტებია, სპეციფიკური ლაბორატორია ჭირდება, ზოგჯერ ბიოფსია საჭირო. მოკლედ, სპეციფიური პირდაპირ გაზომვა ჩვენ ყოველდღიურ პირობებში არ არის რეკომენდირებული უნივერსალურად მოკლედ. მაგრამ თქვენ მარტივად შეგიძლიათ მიხვდეთ თქვენ ორგანიზმში რა დონეზე მიმდინარეობს ავტოფაგია და გეტყვით როგორ. მარტივად. პირველი, ანთების მედიატორები გააკონტროლეთ. ცელი აქტიული ცილა, ეცი
და ინტერლეიკი 6. სისხლი შეიძლება ამისგან კონტროლება და ეგ თუ დაკლებულია ეგ ნიშნავს რომ ავტოფაგია მიმდინარეობს კარგად თქვენს ორგანიზმში. მეორე, ინსულინ რეზისტენტობა განაცხადა, ჰომა ინდექსი თუ ნორმის ფარგლებშია და ჯანსაღად არის და ინსულინიც კარგად არის, არა მომატებული, ნიშნავს რომ ავტოფაგია ნორმალურად მიმდინარეობს. ან არა პირდაპირ საზომებს გეუბნებს, ეს არის პირდაპირი. ანუ ეს რა თქმა უნდა არ უნდა აღიქვათ რომ მე ახლა არ გეუბნებით პირდაპირ ავტოფაგიის ტესტებს. მე გეუბნებით არაპირდაპირ როგორ ვიმსჯელოთ ავტოფაგიაზე. რადგან ეს პრაქტიკულია, რადგან ნებისმიერ ლაბორატორიაში ძალიან იაფად გააკეთებთ მაგ ტესტებს. აი ამიტომ. ავტოფაგიის ნიშანი ასევე ტრიგლიცერიდების განსაზღვრა, ლიპიდების განსაზღვრა სისხლში. თუ ნორმის ფარგლებშია, ყველაფერი არის ნორმალურად. ავტოფაგიის განსაზღვრელია ALT-AST, ღვიძლის ფუნქციები, რა როგორ მიმდინარეობს, მომატებულია თუ ნორმის ფარგლებშია. ესეც კი მიუთითებს ავტოფაგიაზე. ახლა თქვათ, ავტოფაგიის საუკეთესო პრაქტიკა რა არის? როგორ გავაძლიეროთ ავტოფაგია ჩვენს ორგანიზმში, ისე რომ ორგანიზმი არ დავაზიანოთ. ყველაზე პირველი რაც ადამიანები აკეთებენ შიმშილობა. შიმშილობა არის fasting-ს ეძახიან და ან ინტერვალული შიმშილობა ქართულად არის სხვადასხვა ფორმის შიმშილობები. შიმშილობა შეიძლება იყოს 24 საათიანი, 16 საათიანი, 18 საათიანი, 48 საათიანი, 72 საათიანი და ახლა როგორ არის? რაც მეტს შიმშილობ, ავტოფაგია იზრდება. მაგალითად, თუ შენ შიმშილობ 16-დან 18 საათამდე, ავტოფაგია ორმაგდება. 100%-ით იმატებს დაახლოებით უხეშად. თუ შენ შიმშილობ 48 საათზე მეტი, ავტოფაგია გახუთმაგდება, 500%-ით შეიძლება მოიმატოს. ნუ 72-ზე კიდე მეტად შეიძლება მოიმატოს, 72 და მეტი საათი თუ შიმშილობ. ამიტომ ავტოფაგია პირდაპირ დაკავშირებულია რამდენხან შიმშილობ. აქ ადამიანი იფიქრებს მაშინ რომ რა მაგარია, რაც მე ვიშიმშილებ, მით უფრო კაია. მაგრამ აქ შემოდის მეორე მოთამაშე, რომ ასე არ არის. მხოლოდ ავტოფაგიის გაძლიერება არ არის საკმარისი ბენეფიტი, იმიტომ რომ ხანგრძლივ შიმშილობას ემატება ცილების დაკარგვა, კუნთების დაკარგვა და კუნთების დაკარგვა ძალიან დიდი პრობლემა. ანუ ის ბენეფიტი, ის სარგებელი, რაც შეიძლება მოიტანოს ავტოფაგიამ 5-ჯერ გაორმაგება, თუნდაც უფრო ნაკლებია, ვიდრე ის რისკი და ის ზარალი, რომელიც მოაქვს კუნთების დაკარგვას. კუნთების დაკარგვა სინამდვილეში ორგანიზმის არის კატასტროფა. ანუ ადამიანი ბერდება მაშინ, როცა კარგავს კუნთებს. დაბერების ერთ-ერთი პირდაპირი ნიშანი. ამიტომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ ისეთი ოპტიმალური შიმშილობის დიაპაზონი, ფანჯარა, რომლის დროსაც არც კუნთები იკარგება და თან ავტოფაგიაც მომატებულია. ორივე ერთადრო იყოს. თუმცა გრძელვადიან შიმშილობებს აქვს თავისი დადებითი მხარეები. მაგალითად, როცა 24 საათზე მეტ შიმშილობს ადამიანი, ზრდის ჰორმონის რაოდენობა იმატებს, ზოგჯერ ხუთმაგდება და ეს იწვევს ინსულინის დაქვეითებას, ინსულინის მსგავსი ზრდის ფაქტორის დაქვეითებას და შედეგად ორგანიზმს დიდი ბენეფიტები აქვს, ნუ ერთი ინსულინ რეზისტენტობა, ის ინსულინის გრძნობელობის გაძლიერება მნიშვნელოვნად, მეორე კიდე სიმსივნების აი ეს ინსულინის მსგავსი რისკ ფაქტორი სიმსივნების რისკს ზრდის და სიმსივნების რისკს ამცირებს. მაგრამ ისე ვუბრუნდებით, რომ აქ კუნთების კარგვა არ გვაწყობს. მაგალითისთვის, კუნთები მუდმივად იწვის რაღაც დონეზე, ეს ბუნებრივი ჩვენი მეტაბოლიზმის ნაწილია. და ჩვეულებრივ სიტუაციებში დაახლოებით 2% ჩვენი ენერგიის მიიღება კუნთების წვის შედეგად. ეს ნორმა. 16 საათი თუ იშიმშილებ, მაინც 2-3% იქნება. ესეც ნორმა. 18 საათი თუ იშიმშილებ, ისევ 2-3% იქნება. ესეც ნორმა. და 24 საათიდან 24 საათზე მეც თუ შიმშილობ, მაშინ უკვე 5-დან 8% მოდის კუნთების წვადან. კუნთები აქტიურად იწყებს წვას და ეგ უკვე პრობლემაა ორგანიზმისთვის. აი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპტიმალური ფანჯარა თუ შიმშილობას აპირებს ადამიანი ავტოფაგიის გამოსაწვევად, ოპტიმალური ფანჯარა და ესეთი ოპტიმალური ფანჯარა არის 16 საათიანი შიმშილობა ან 18 საათიანი შიმშილობა.
თუ ძალიან უნდა ადამიანს 24 საათიანი შიმშილობა, მაგრამ ანუ 48 საათის მერე უკვე რისკები ძალიან იმატებს და მნიშვნელოვანია. ახლა ვთქვათ კიდევ რა იწვევს ავტოფაგიის გაზრდას. შიმშილობის გარდა სხვა მეთოდებიც არსებობს, მაგალითად, დღეში 1 საათი თუ ივარჯიშებ მაღალი ინტენსივობით, ან ინტერვალური ვარჯიშებით, აი ძლიერი დატვირთვის ვარჯიშებით და მერე შესვენებები ძლიერი დატვირთვა შესვენება ესეთი ინტერვალებით თუ ვარჯიშობ 1 საათის განმავლობაში, ეგ თითქმის ისე მოგიმატებს ავტოფაგიას, როგორც 24 საათიანი შიმშილობა. თითქმის. ანუ ვარჯიში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის გაკეთებაც შესაძლებელია. ანუ განსაკუთრებით ავტოფაგიას უმატებს ღვიძლში, კუნთებში და გულში. ავტოფაგიის გამოწვევა შეგიძლიათ ასევე კეტოდიეტით. როცა ნახშირწყლების მიღება 20-30 გრამამდეა დაყვანილი დღის განმავლობაში მეტი არა და ნუ ცილებით და ცხიმებით იკვებებიან ადამიანები ძირითადად დაბალ კალორიული დიეტით. თუ კი მაგალითად 800 კალორია, 500-დან 800 კალორიამდე თუ იკვებება ადამიანი დღის განმავლობაში, 5 დღის განმავლობაში, ეგ იწვევს ისეთ ეფექტს, როგორც უშიმშილი ადამიანს 48 საათი დაახლოებით და ავტოფაგია ეგეთ დონეზე იმატებს. ხო, რა თქმა უნდა, ნახშირწყლების რაოდენობა უნდა იყოს შემცირებული და დაბალ ნახშირწყლოვანი საკვები ავტოფაგიის რაოდენობას ზრდის მოკლედ. რეზვერატროლი საკვების დანამატებიდან რეზვერატროლი 150-დან 300 მგ დღის განმავლობაში, ცოტა ძვირი ღირს რეზვერატროლი ზოგადად, მაგრამ AMPK სისტემას აქტიურებს, mTORს აინჰიბირებს და დაახლოებით ეგეც უდრის სადღაც 24 საათიან შიმშილობას ავტოფაგიის მხრივ, იმდენად ძლიერია. ხო, ნუ ლაბორატორიულად ეს გითხარით რეპამაისინი გამოიყენება, რომელიც ლაბორატორიულად მნიშვნელოვნად ზრდის ავტოფაგიას, მაგრამ ადამიანებში ესე საყოველთაოდ არ გამოიყენება უარყოფითი ეფექტების გამო იმუნიტეტის დაქვეითებას ახდენს, სუპრესიას და ამიტომ ყავა და მწვანე ჩაი 2-3 დღის განმავლობაში ცოტათი ზრდის ავტოფაგიას, განსაკუთრებით თუ შიმშილთან კომბინაციაშია, ვარჯიშთან კომბინაციაში, ანუ ცოტა შიმშილი, ცოტა ვარჯიში, ცოტა მწვანე და შავი ყავა ჯამში ოპტიმალურ შედეგს იძლევა. ეხლა ვთქვათ, რა დროს შეიძლება იყოს ავტოფაგია ცუდი, ანუ უარყოფითი მხარეც აქვს ერთი. ავტოფაგია არ არის კარგი თუ უკვე ადამიანს აქვს სიმსივნე. განსაკუთრებით პანკრეასის სიმსივნე, ავტოფაგია, ნუ სხვა სიმსივნეებიც, მაგრამ ნუ ერთ-ერთი აღწერილი რაც არის, იმას ვამბობ ამ შემთხვევაში, ავტოფაგია ეხმარება სიმსივნის უჯრედებსაც გადარჩენაში. ანუ თუ ჩვეულებრივ უჯრედებს ეხმარება სტრესთან გამკლავებაში, სიმსივნის უჯრედებსაც ეხმარება სტრესთან გამკლავებაში და ადვილად რო არ მოკვდნენ. ასევე ავტოფაგია ეხმარება მეტასტაზებს გადარჩენაში, ანუ უჯრედი რო წავა მოწყდება და გადარჩეს, აი მაგას ეხმარება ავტოფაგია. ასევე ავტოფაგია ეხმარება მიძინებული სიმსივნეების უჯრედებს. აი ალბათ გაგიგიათ, რომ სიმსივნე დაბრუნდაო, რომ ამბობენ ხოლმე, რომ აი სიმსივნე ამოკვეთა, იმკურნალა ამ ადამიანმა და გავიდა 10 წელი, გავიდა რაღაც და სიმსივნე დაბრუნდა. ანუ რატო ბრუნდება სიმსივნე? ბრუნდება, რომ ის მიძინებული უჯრედები, რომელიც ორგანიზმში არის, დარჩენილი, შეიძლება იმ წლების განმავლობაში იყო მიძინებული, ავტოფაგიის შედეგად იკვებებოდა და გადარჩა და მერე გაიღვიძა და მერე დაიწყო გამრავლება აქტიური. ეგეც ავტოფაგია. ამიტომ ზოგ შემთხვევაში პირიქით ავტოფაგიის დათრგუნვაა საჭირო, განსაკუთრებით ზოგ სიმსივნის მკურნალობის დროს ავტოფაგიას თრგუნავენ ხოლმე, რომ სიმსივნეური უჯრედების განადგურება მოხდეს უფრო ადვილად. მაგრამ როგორც ზოგადი პრინციპი, ავტოფაგია სიმსივნეების რისკს ამცირებს, მაგრამ თუ ადამიანს უკვე აქვს სიმსივნე, მაშინ ავტოფაგია ზოგ შემთხვევაში არ არის კარგი. არ არსებობს უნივერსალური ბლანკეტი, საბანი არ არსებობს, რომ ვთქვათ, რომ აი ყველას ერგება ეს წესი, არ არის ესე, რომ ან მაგალითად აი ვისაც ეს სიმსივნე აქვს, ეს სიმსივნე აქვს, ავტოფაგია არ გამოიწვევს, ასეთი რეკომენდაცია პირდაპირ არ არსებობს. ინდივიდუალურ შემთხვევებში დონეზე უნდა განიხილოთ ეს ექიმთან ერთად, თუ კი სიმსივნე გაქვთ ეგეთ შემთხვევაში. ზოგადად ავტოფაგია მიიჩნევა უსაფრთხოდ და სასარგებლოდ. ჯანმრთელი ადამიანებისთვის ოპტიმალურია, რომ დაახლოებით 14 საათი იშიმშილო, 12-14 საათიანი პანჯარა და ვარჯიში და დანარჩენ შუალედში ჭამო, ვარჯიში და საკმარისი რაოდენობით ავტოფაგიას იღებ. ასაკოვნებისთვის
12 საათიანი შიმშილი, 14 საათიანი მეტი არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ კუნთები ადვილად განილევა ისედაც მათთვის და შიმშილობის დიდი ფანჯრები არ არის რეკომენდირებული. სპორტსმენებისთვის შეიძლება 16 საათამდე შიმშილი, თუ კი ივარჯიშებენ ჭამებთან ახლოს, ან ჭამის პერიოდებთან ახლოს, იმიტომ რომ კუნთების აღდგენა მოხდეს. დაახლოებით ჭამიდან 2-5 საათის განმავლობაში, ზოგჯერ 6 საათის განმავლობაში აი ის ცილები რაც მიიღე კუნთს აღდგენაში ეხმარება, მაგრამ თუ კი მაგალითად გასულია 6 საათზე მეტი და მერე ვარჯიშობ, ის კუნთები ვერ აღდგება ნორმალურად. შესაბამისად, თუ სპორტსმენია ადამიანი და მაღალი დატვირთვით ვარჯიშობს, მაშინ დიდი შიმშილობის ფანჯრების გაკეთება რეკომენდირებული არ არის. არ შეიძლება და არ არის რეკომენდირებული ავტოფაგია და შიმშილობა ორსულებისთვის, ძუძუთი კვებისას, ბავშვებისთვის, გარდატეხის ასაკში მყოფი ცოტა მოზარდებისთვის, არ არის რეკომენდირებული ვისაც კვებითი აშლილობა აქვს, ვისაც ნორმაზე დაბალი წონა აქვს, ვისაც ღვიძლის და თირკმლის სერიოზული პრობლემები აქვს. სიმსივნეების შემთხვევებისთვის ინდივიდუალურად უნდა განიხილონ ექიმთან ერთად რა შემთხვევაში როგორ შეიძლება. ზოგადი პრევენციისთვის პრობლემა არ არის და მიიჩნევა რომ უსაფრთხოა. ზოგადად ადამიანი თუ ჯანმრთელია, თუნდაც 14, 16, 18 საათიანი შიმშილობები გამოწვეული და პლუს ვარჯიშით გამოწვეული ავტოფაგია მიიჩნევა ჯანსაღად ზოგადად. ეს იყო რის თქმაც მინდოდა, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და გინდათ რომ ხარ დაუჭიროთ ჩემი არქის განვითარებას, ამისთვის ანგარიშის ნომრები მაქვს მითითებული აღწერაში. ასევე ვისაც გინდათ დონაციას პლუს კითხვების დასმა დეტალურად ჩემთვის, ამისთვის პატრეონი მაქვს, პატრეონის ლინკი მითითებული აღწერაში და ვისაც უბრალოდ გინდათ არხისთვის მხარაჭერის გამოხატვა, დალაიქეთ, გაშერეთ, გამოწერეთ არხი. ეს ყველაფერი არხის განვითარებას დაეხმარება და მე თითოეული თქვენთაგანს გიხდით მადლობას ამ ინტერესისთვის.